საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს საქართველოს ისტორიაზე და დღეს შევეხებით ძალიან მნიშვნელოვან თემას და სამწუხარო ფაქტს ჩვენი ისტორიისა, კერძოდ საქართველოს ერთიანი სამეფოს დაშლას. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ მეფე ალექსანდრე პირველზე, ალექსანდრე დიდზე, მის პოლიტიკაზე, მის მცდელობაზე შეენარჩუნებინა ქვეყნის ერთიანობა, მის მცდელობაზე აეღორძინებინა თემურლენგისგან დანგრეული საქართველო და დღეს მის მემკვიდრეზე, მის შვილზე, გიორგი მეროზე გვექნება საუბარი. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ შუა საუკუნეებში მეფეები იშვიათი გამონაკლისის გარდა საკუთარ თავს ნუმერაციას არ უწერდნენ, ნომრებს არ უწერდნენ. არც დავით მეოთხე ამბობდა, რომ ის მეოთხეა, არც გიორგი პირველი ამბობდა, რომ ის გიორგი პირველია, არც დავით დემეტრესზე ამბობდა, რომ ის დავით მეხუთეა. ისტორიკოსები აძლევენ ამ ნუმერაციას და აკუთვნებენ ნუმერაციას მეფეებს. ჩვენი განსახილველი მეფეც დღეს, გიორგი მერვე, ზოგიერთი ისტორიკოსის მიერ გიორგი მეშვიდად სახელდება, ზოგიერთი ისტორიკოსის მიერ გიორგი მეცხრედ, მაგრამ ბოლო დროს ქართულ ისტორიულ მეცნიერებაში როგორჩანს საბოლოოდ დამკვიდრდა ნომერი გიორგი მერვე. თუმცა ის გიორგი მერვე იყო ერთიანი სრულიად საქართველოსთვის, მაგრამ პირველი იყო კახეთისთვის. სამწუხაროდ გიორგი აღმოჩნდა ის მეფე, რომელიც ფლობდა ერთიან საქართველოს, იყო ერთიანი საქართველოს მეფე და შემდეგ სიცოცხლის ბოლო წლები გაატარა როგორც საქართველოს მხოლოდ ერთი ნაწილის, კახეთის მეფემ. გიორგი მეფე ტახტზე 1456 წელს ავიდა. მდგომარეობა კვლავ რთული იყო ქვეყანაში და მიუხედავად იმ ზომებისა, რომელიც ალექსანდრე პირველმა მიიღო ქვეყნის აღორძინებისთვის, ქვეყანა იმ გზით, რომ წასულიყო, რომელზეც ის ალექსანდრემ დააყენა, რომ კვლავ გაგრძელებულიყო აღდგენითი სამუშაოები, რომ კვლავ გაგრძელებულიყო სამეურნეო წინსვლა ქვეყნისა, ალბათ მივიღებდით ძალიან კარგ, დადებით რეზულტატს. მაგრამ მოხდა პირიქით. კვლავ აიშვეს ფეოდალებმა, ადგილობრივმა მთავრებმა და ერისთავებმა, რომლებიც პრაქტიკულად აღარ ემორჩილებოდნენ სამეფო ხელისუფლებას. სამცხის სათავაგოში კვლავ მიჰყვეს ხელი საეკლესიო სეპარატიზმს და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქებს კვლავ უხდებოდათ ბრძოლა საეკლესიო ერთიანობის შენარჩუნებისთვის. და მე აქ მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს დაუმორჩილებლობა მთავრებისა და ერისთავებისა, სამეფო ხელისუფლებისადმი გამოიხატებოდა არამხოლოდ მათ ურთიერთობაში ქვეყნის შიგნის სამეფო ხელისუფლებასთან, არამედ მათ მიერ წარმოებულ დამოუკიდებელ საგარეო პოლიტიკაში. ამას ნათლად ადასტურებს თუნდაც ქართველთა მონაწილეობა არ შემდგარ კოალიციაში კონსტანტინოპოლის დასახსნელად, რომ უნდა შექმნილიყო ევროპის ქვეყნების ეგიდით. საქმე იმაშია, რომ გიორგი მეფეს მოუხდა მეფობა ისეთ წლებში, როდესაც მთელ საქრისტიანოს დაატყდა თავს ძალიან დიდი უბედურება. 1453 წელს პრაქტიკულად შეწყვიტა არსებობა ბიზანტიის იმპერიამ. ოსმალებმა აიღეს კონსტანტინოპოლი და ეს მართლაც დიდი ტრაგედია იყო, უპირველეს ყოვლისა რასაკვირველია თავად ბიზანტიელთათვის, მთელი ბერძნული სამყაროსთვის, მთელი მართლმადიდებლური სამყაროსთვის, მაგრამ მე ვფიქრობ მთელი საქრისტიანოსთვის და განსაკუთრებით ამიერკავკასიის ქვეყნებისთვისაც და მათ შორის რასაკვირველია საქართველოსთვის. საქართველომ ბიზანტიის მაგივრად ძალიან დიდი ხნით გაიჩინა მეზობელი, აგრესიულად მის წინააღმდეგ განწყობილი მუსლიმური ოსმალური იმპერია. რასაკვირველია, ეს აღშფოთებდა ყველაზე მეტად საქართველოს, ყველაზე მეტად საქართველოს აწუხებდა, მისი მომავალი ბედი ტრაპეზუნტის იმპერიას აწუხებდა,
მისი მომავალი ბედი, ყველამ კარგად იცოდა, რომ საბოლოო ჯამში ბიზანტიის იმპერიის დაცემის შემდეგ დადგებოდა დრო და ტრაპეზუნტის იმპერიასაც ხელში ჩაიგდებდა ოსმალეთი და საქართველოსაც მოადგებოდა და ასეც მოხდა. ევროპაში ნამდვილ ნაკლებად აწუხებდათ ეს პრობლემა. იქ გულგრილად შეხვდნენ ბიზანტიის დაცემას, თუმცა მალე უკვე იქაც დარწმუნდა ბევრი, რომ ბიზანტიის დაცემა არაფერს კარგს არ უქადის ევროპის ქვეყნებსაც, რომ საჭიროა რაღაც აქტიურ პოლიტიკაზე გადასვლა ოსმალეთის წინააღმდეგ და სხვათაშორის ამ პოლიტიკის გამტარებლებად გვევლინებიან ამ შემთხვევაში რომის პაპები. რომის პაპები ნიკოლოზი, კალიქსი მესამე ცდილობდნენ როგორმე დაერაზმათ ევროპული ქვეყნები ოსმალეთის წინააღმდეგ, მაგრამ უშედეგოდ მათ ამას ვერ მიაღწიეს. შემდეგ პაპა, რომელმაც 1458 წელს დაიკავა პაპის ტახტი, პიუს მეორემ უფრო ენერგიულად მოკიდა ხელი ამ საქმეს და მას უნდოდა კოალიციური ერთობლივი ლაშქრობა კონსტანტინოპოლის გასათავისუფლებლად. ერთობლივი ამ შემთხვევაში ნიშნავდა არა მარტო ევროპელი ხელმწიფეების და ევროპული სახელმწიფოების ჩაბმას თურქების წინააღმდეგ ბრძოლაში, არამედ აღმოსავლელი ქრისტიანების ჩაბმასაც. ამ შემთხვევაში იგულისხმებოდა საქართველოს და საქართველოში 1459 წელს ჩამოვიდა ელჩი რომის პაპისა ლუდოვიკო ბოლონიელი, რომელმაც ეს წინადადებები ჩამოუტანა ქართველებს და გააცნო საქართველოს სამეფო კარს. და როდესაც მე ვლაპარაკობ, რომ ურჩობა და განკერძოებისადმი მისწრაფება გამოიხატებოდა საქართველოს მთავრებსა და ერისთავებში, არა მარტო მეფისადმი მათ ურთიერთობაში, არამედ საგარეო პოლიტიკის წარმართვაში, სწორედ ამას გულისხმობდი. საქართველოში დადებითად შეხვდნენ რომის პაპის შემოთავაზებას, გადაწყვიტეს, რომ მიეღოთ მასში მონაწილეობა და ლუდოვიკო ბოლონიელს ელჩებიც გააყოლეს ევროპაში თან, რომ დაეზუსტებინათ გეგმა და შემდეგი ნაბიჯები თურქების წინააღმდეგ. მე ხაზს უსვამ, საქართველოდან ელჩები გააყოლეს და არა ელჩი. საქართველოდან მიდის ორი ელჩი. ერთი მეფე გიორგი მერვისა და ერთი სამცხის მთავრის. ანუ სამცხის მთავარი ამ დროს პრაქტიკულად დამოუკიდებლად მოქმედებს და მას თავისი ელჩი წყავს, წარგზავნილი საქართველოს ელჩთან ერთად. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რამ, ელჩების მიერ ევროპაში წარდგენილ სიებში რამდენიმე ჯარია საქართველოდან გამოსაყვანად გამზადებული. გიორგი მერვე პირდება ევროპელებს, რომ გაიყვანს 40,000-მდე მეომარს, ათაბაგი პირდება, რომ გაიყვანს 20,000-მდე მეომარს, დასავლეთ საქართველოს, კერძოდ კი სამეგრელო აფხაზეთის მთავარს ბედიანს გამოყავს 10,000-მდე მოლაშქრე, ცალკე მოლაშქრეები გამოყავს გურიის ერისთავს და ანაკოპიის ერისთავს. პრაქტიკულად აქ ლაპარაკია უკვე არა ერთიანი საქართველოს ერთიან ლაშქარზე, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხეების ლაშქრებზე, ჯარებზე და არა ერთ ჯარზე. წერილის ორი გაიგზავნა ბურგუნდიის ჰერცოგთან, რომელიც ერთ-ერთ მთავარ მონაწილედ მოიაზრებოდა ამ მომავალ ლაშქრობაში. ერთი წერილი გიორგი მერვისა, მეორე წერილი ათაბაგისა. სხვათაშორის საინტერესო ამ წერილების შინაარსი მე თქვენ ახლა წაგიკითხავთ. რას წერს გიორგი მერვე ბურგუნდიის ჰერცოგს? ის წერს, რომ სიამოვნებით მიიღო რომის პაპის შემოთავაზება და ატყობინებს ბურგუნდიის ჰერცოგს, რომ ყველა ქრისტიანმა მთავრებმა, რომლებიც ამ ქვეყნებში ცხოვრობთ, ზავი, კავშირი და ერთობა დავდეთ და ერთმანეთს შევფისეთ მთელი ჩვენი ცოდნითა და ძალღონით თურქებს ვეომოთ. იგივე სიმეორებს ყვარყვარე ათაბაგიც, მაგრამ ყვარყვარე ათაბაგში არის ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, საინტერესო სიტყვები, რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. ის წერს ბურგუნდიის ჰერცოგს: ლუდოვიკო ბოლონიელის შაგონებით ყველა ჩემს მეზობელ ქრისტიანებს ზავით შევეკარი და მზად ვარ ვიომო თქვენთან ერთად თურქების წინააღმდეგ. ძალიან საინტერესო სიტყვებია: ყველა ჩემს მეზობელს ზავით შევეკარი. ათაბაგისთვის საქართველო მეზობლად გადაიქცა და ის ზავით არის შეკრული მასთან და მასთან ერთად აპირებს თურქების წინააღმდეგ ბრძოლაში მონაწილეობას. Ну, фактия, რომ ამ დროს
პრაქტიკულად აღარ ცნობენ გიორგი მერვის ძალაუფლებას. თუმცა ამ დროისთვის, როგორც ჩანს, ისინი მართლაც შეკრულები არიან ზავით და ერთმანეთს იმედია არ მტრობენ და არ ომობენ ამ პერიოდში. საქართველოდან წარგზავნილი ელჩების გარდა ევროპაში ჩავიდნენ ტრაპეზუნტის მცირე სომხეთის და თქვენ წარმოიდგინეთ მახმადიანური ირანის ელჩებიც კი. უზუნ ხასანის მონაწილეობა, ირანის ბრძანებლის მონაწილეობა ამ ლაშქრობაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო. უზუნ ხასანი, რომელიც მტრობდა თურქეთს, სიამოვნებით დათანხმდა საქართველოს მეფემთავრებს, რომ მათთან ერთად მიეღოთ მონაწილეობა თურქეთის წინააღმდეგ ერთობლივ ლაშქრობაში, მაგრამ საბოლოო ჯამში სამწუხაროდ ყველაფერი დამთავრდა არასასიკეთოდ ჩვენთვის, არასასიკეთოდ ყოფილი უკვე ბიზანტიის იმპერიისთვის. რომის პაპმა პიუსმა 1460 წელს ძალიან დიდი პატივით მიიღო ელჩები, მათ შორის საქართველოს ელჩები, მოისმინა მათი გეგმა, რომ ამ გეგმით გათვალისწინებულიყო ტრაპიზონის მონაწილეობაც, მცირე სომხეთის მონაწილეობაც, უზუნ ხასანის მონაწილეობაც ამ ლაშქრობაში და თავად ძალიან დამწუხრებულმა სამწუხარო ამბავი აუწყა ელჩებს, რომ მან ვერ მოახერხა დაერწმუნებინა ევროპელი ხელმწიფეები ლაშქრობის მნიშვნელობასა და აუცილებლობაში. და ურჩია ელჩებს, თავად წვეოდნენ ევროპელ მონარქებს და ეცადათ მათი, ასე ვთქვათ, ჩართვა ამ ლაშქრობაში. ქართველი ელჩები მართლაც ეწვივნენ ბურგუნდიის ჰერცოგსაც, საფრანგეთის მეფე შარლ მეშვიდესაც, კარლ მეშვიდეს, მაგრამ უშედეგოდ. სამწუხაროდ შედეგი არ გამოიღო ამ ხელმწიფეებთან ურთიერთობამ და მოლაპარაკებამ. შარლი გარდაიცვალა ჯერ კიდევ ქართველი ელჩების საფრანგეთში ყოფნის დროს და ქართველი ელჩები ახალ მეფესაც შეხვდნენ, ახლადარჩეულ ლუი მე-11-ს, მაგრამ ეს უშედეგოდ დამთავრდა და იმედგაცრუებული ელჩები დაბრუნდნენ საქართველოში. დაბრუნდნენ საქართველოში და საქართველომ დაიწყო კვლავ მტკიცედ სვლა ქვეყნის საკუთარი სახელმწიფოებრიობის მოსპობის გზაზე. იმ წუთშივე აირია მონასტერი, როგორც ამბობენ, იმ წუთშივე დაერივნენ ერთმანეთს საქართველოს მეფე მთავრები. აქ ხდება საშინელი ამბები. 1461 წელს დაეცა ტრაპეზუნდის იმპერია, უკვე მოადგა საქართველოს საზღვარს ოსმალეთი და ქართველები კვლავ ერთმანეთთან ბრძოლას განაგრძობენ. უზუნ ხასანი შემოესია საქართველოს 1462 წელს, ყოფილი მოკავშირე, რომელსაც მათთან ერთად, ქართველებთან ერთად უნდა მიეღოთ მონაწილეობა ხომ ამ ერთობლივ ლაშქრობაში. მაგრამ არც გაემტყუნება ყოფილ მოკავშირეს, იმიტომ რომ ამ ყოფილმა მოკავშირემ თავისი ჯარები მეორე მოკავშირის, ყვარყვარე ათაბაგის თხოვნით შემოიყვანა საქართველოში. ყვარყვარე ათაბაგს გიორგი მეფის საწინააღმდეგოდ და მის დასამარცხებლად შემოყავს უზუნ ხასანი და ამარცხებს კიდეც გიორგის. გიორგი მერვის მდგომარეობა სულ უფრო და უფრო რთული ხდებოდა. 1465 წელს მან გადაწყვიტა, როგორც ჩანს, საბოლოოდ დაემარცხებინა სამცხის მთავარი, დაემორჩილებინა სამცხე და ამ მიზნით წავიდა სამცხეში ჩავისი ჯარით. გზად თავფარავანზე დაბანაკდა. აქ მას უეცრად თავს დაეცა ყვარყვარე ათაბაგი და მის დასატყვევებლად და დასამორჩილებლად მისული მეფე თავად დაატყვევა და სამცხეში წაიყვანა. რასაკვირველი ამ გარემოებით ისარგებლა ქუთაისში ყოფმა ბაგრატმა, გადმოვიდა ქართლში და თავი საქართველოს მეფედ გამოაცხადა. ამ დროს კახეთიც განუდგა ერთიან საქართველოს, ადგილობრივმა ფეოდალებმა, ერისთავებმა, აქ ერთ-ერთი ერისთავთაგანი დავითი დასვეს კახეთის მეფედ, მეფედ რასაკვირველია ბჭყალებში. თვით ბაგრატს, რომელიც ქართლში გამეფდა, არ ჰქონდა ერთიანობა ქართლშიც, მას ტახტს ეცილებოდა და ტახტისთვის იბრძოდა გიორგის ძმის დიმიტრის შვილი კონსტანტინე. სხვათა შორის ეს კონსტანტინე გახდა შემდეგ დამოუკიდებელი ქართლის სამეფოს პირველი მეფე. ყვარყვარე ათაბაგმა ვერაფერი იხეირა გიორგის დატყვევებით. როგორც ჩანს, ბაგრატს სამცხეზეც ჰქონდა პრეტენზიები, ამიტომ ყვარყვარემ გადაწყვიტა გიორგის გათავისუფლება და კვლავ მისი აღდგენა საქართველოს ტახტზე. ჯარის კი გააყოლა მან გიორგის, მაგრამ გიორგი ვერ მოახერხა ბაგრატის დამარცხება, გადავიდა კახეთში და კახეთში მოუხდა ბრძოლა იგამეფებულ
აიმ ერისთავ დავითთან, რომელიც საკუთარ თავს კახეთის მეფეს უწოდებდა. კახეთის მოსახლეობის დიდი ნაწილი მიემხრო გიორგი მერვეს და გიორგი კახეთში გამეფთა. ასე გადაიქცა გიორგი მერვე კახეთისთვის გიორგი პირველად. ერთიანი საქართველოს სამეფო პრაქტიკულად შეწყვეტა თავისი არსებობა. ეს მოხდა 1466 წელს. თუმცა ბაგრატი საკუთარ თავს სრულიად საქართველოს მეფედ თვლიდა, მაგრამ მას ეპყრა მხოლოდ ქართლი და იმერეთი, შემდეგ ქართლის დაკარგა და იქ დროებით კონსტანტინე გამეფდა, შემდეგ კვლავ დაიბრუნა ქართლის ტახტი. 1468 წელს ბაგრატი გარდაიცვალა და ქართლი იმერეთის მეფე ეკურთხა კონსტანტინე მეორე. კონსტანტინე მართლა იბრძოდა, რომ აღედგინა ქვეყნის ერთიანობა, მაგრამ ეს ბრძოლა უშედეგო აღმოჩნდა. 1480 წელს კონსტანტინე მეორე იძულებული გახდა ეცნო საქართველოს სამეფო სამთავროებად დაშლა და ეს ოფიციალურად გაფორმდა. გიორგი მერვე კი, კახეთისთვის გიორგი პირველი, 1476 წლამდე მეფობდა კახეთში და მისი გარდაცვალების შემდეგ იქ ტახტი დაიკავა მისმა ძემ ალექსანდრემ. ალექსანდრე პირველმა გახდა მეფე. საქართველო დაიშალა სამ სამეფოდ და ერთ დიდ სამთავროდ, სამცხე-საათაბაგოდ. ცხადია, ერთიანი სამეფოს დაშლა ეს არ არის რაღაც მექანიკური პროცესი მარტივ ნაწილაკებად დაშლისა, ეს იყო სამწუხაროდ ობიექტური პროცესი. მიზეზი ბევრი იყო ქვეყნის დაშლისა, როგორც უკვე თქვი, ობიექტური მიზეზებიც იყო, მაგრამ სუბიექტურიც არ აკლდა. ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მაინც საგარეო ფაქტორი იყო. ქვეყნის დაშლის ელემენტები გაჩნდა უკვე მოღოლთა შემოსევების და მათი ბატონობის დროს, როდესაც ქვეყანა პრაქტიკულად ორ სამეფოდ გაიყო, აღმოსავლეთ საქართველოს სამეფოდ და ლიხთი მერეთად. ერთში მეფობდა დავით ნარინი, მეორეში დავით ულუ. შემდეგ ვერ მოხერხთა ამ ერთიანობის აღდგენა. მოახერხა მხოლოდ გიორგი ბრწყინვალემ, მაგრამ ეს იყო დროებითი გამობრწყინება. შემდეგ ქვეყნის მდგომარეობა უკიდურესად გამწვავდა უკვე თემურლენგის შემოსევების შედეგად, რომელმაც დაანგრია ქვეყნის ეკონომიკა, დაასუსტა სამეფო ხელისუფლება. გარეშემტირის შემოსევა ხელს უწყობდა სეპარატიზმს. სეპარატის სხვათა შორის ძალიან შეუწყო ხელი იმანაც, რომ მონღოლებმა არამარტო ცნეს ორი ქართული სამეფო, დასავლეთ საქართველოსი და აღმოსავლეთ საქართველოსი, არამედ სამცხე-საათაბაგოც გამოყვეს, როგორც ხასინჯი, როგორც ცალკე დამოუკიდებელი ერთეული. ყველაფერი ეს აღვივებდა სეპარატიზმს, ფეოდალთა შორის, ერისთავთა შორის ერთმანეთთან ბრძოლას. ეკონომიკის დაცემა, უკიდურესად მძიმე სამეურნეო მდგომარეობა, ცენტრალური აპარატის მორღვევა, მართველობის ცენტრალური აპარატის მორღვევა, სამეფო ხელისუფლების დასუსტება. ყველაფერმა ამან მიიყვანა საქართველო 1466 წლამდე, გიორგის კახეთში გადასვლამდე და იგამეფებამდე, რაც პრაქტიკულად ქვეყნის დაშლას ნიშნავდა და შემდეგ საბოლოოდ მიიყვანა 1480 წლამდე, როდესაც ოფიციალურად გაფორმდა სამი სამეფოს: იმერეთის, ქართლის და კახეთის არსებობა და სამცხე-საათაბაგოს ცალკე არსებობა.